ეს წუთია გვაცნობეს რომ ტელეკომპანია იმედში შემოიჭრა სპეც დანიშნულების რაზმი. 2007 წლის 7 ნოემბერს იმედში სპეცრაზმის შესვლა, 26 მაისს აქციის დაშლისას ჟურნალისტთა და მედია საშუალებების დაზარალება, ფოტორეპორტიორების საქმე, სასამართლოებში გადაღების აკრძალვა. ეს არის ის მოვლენები, რომლებმაც საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის მოსაზრებით ბოლო წლების განმავლობაში მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინა ქართულ მედია გარემოზე. 84 გვერდიან ანგარიში, რომელიც 2006-დან 2013 წლის ჩათვლით პერიოდს ასახავს, შეფასებულია ინფორმაციის თავისუფლებისა და ჟურნალისტური საქმიანობის შეუზღუდავად განხორციელების კუთხით არსებული ვითარება. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის შეფასებით, ბოლო 6 წელიწადში ძირითადი პრობლემები უკავშირდებოდა ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელის შეშლას. Ძალიან მნიშვნელოვნად ირღვეოდა გამოხატვის თავისუფლება ჟურნალისტებისთვის განსაკუთრებით წინასაარჩევნო პერიოდებში. დასახვეწია ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობის საკითხები მედიისთვის. ჩვენ გვაქვს წინ გადადგმული ნაბიჯები ამ მიმართულებით და იცით, რომ ღია მართველობის პარტნიორობის მონაწილეები ვართ, მაგრამ მაინც ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები გვაქვს კიდევ წინ განსახორციელებელი. Tabula media garemoze azri im jurnalistebsas kitkha, romelta shesakhebat saias angarishia saubari. ყველაზე მეტად რაც ხელს გვიშლი და ყოველდღიურ საქმიანობაში ეს არის ინფორმაციის მიღება, საჯარო, ღია საჯარო ინფორმაციის მიღება იყო ჩვენთვის ძალიან რთული. განსაკუთრებით გვიჭირდა ინფორმაციის მიღება თბილისის მერიიდან, ასევე სხვადასხვა სამინისტროებიდან, ფინანსთა სამინისტროდან. ერთ-ერთი, სადაც ყველაზე მეტად გვიჭირდა ინფორმაციის მიღება, იყო ასევე სასამართლო. სიტუაცია შეიცვალა არჩევნების შემდეგ, რამდენიმე მნიშვნელოვან ფაქტს გეტყვით. ერთი ის, რომ დაგვიშვეს სასამართლოში კამერებით, მეორე ის, რომ დაუშვათ მთავრობის განკარგულება გამოვიდა და მათ დაევალათ პროაქტიულად გამოაქვეყნონ მთელი რიგი ინფორმაციისა თავის ვებგვერდებზე და კიდევ ძალიან დიდი ხელშეწყობაა ჟურნალისტებისთვის ის, რომ ელექტრონული გამოთხოვა დაიწყო. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც იყო ესეთი, ანუ საზოგადოება ბევრი იცის ამაზე, თედო ჯორბენაძის და შანტაჟების ფაქტზე შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლების მხრიდან, ეს მოხდა 2009 წელს. მეორე ასევე მნიშვნელოვანი, რაც ბოლოს მახსენდება, ეს არის 26 მაისთან დაკავშირებული შემთხვევა, როცა ნეტგაზეთის თითქმის ყველა ჟურნალისტი, რომელიც ყავდა იმ დროს, დაზარალდა მიტინგის დაშლის დროს. მართალია ჩვენ ამ საქმესთან დაკავშირებით მოვიგეთ სამოქალაქო დავა თბილისის საქალაქო სასამართლოში, თუმცა პროკურატურას დღემდე არ აღუძრავს სისხლის სამართლის საქმე, რასაც ვითხოვდით, მაშინ განცხადებით მიმართეთ ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელის შეშლის ფაქტზე, იმიტომ რომ ის, რაც მოხდა 26 მაისს, ეს იყო ჩვენი შეფასებით ჟურნალისტურ საქმიანობაში განძრა ხელის შეშლა. 2012 წლამდე იყო ესეთი ტენდენცია, რომ ძალიან ცოტა ჟურნალისტი ითხოვდა საჯარო ინფორმაციას საჯარო უწყებებიდან და მათგან ძალიან ბევრი ამ ინფორმაციას ვერ იღებდა, იყო პასუხგაუცემელი კითხვები და ასე შემდეგ. ეს ვითარება თითქოს შეიცვალა 2012 წლის არჩევნების მერე, ოღონდ ეს ცვლილება აისახა სადღაც პირველი 6 თვის განმავლობაში შეიძლება. და უკვე აი 2013 წლის ბოლო პერიოდში მეორე ნახევარში არის ტენდენცია, რომ ისევ ვერ იღებენ ჟურნალისტები საჯარო ინფორმაციას. საიას შეფასებით, ჟურნალისტების სამუშაო გარემო 2012 წლამდე არსებულთან შედარებით ნაკლებად ძალადობრივია, თუმცა მთავარ გამოწვევად რჩება ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობა და საზოგადოებრივ მაუწყებელში არსებული კრიზისული სიტუაცია, როდესაც მაუწყებლის ახალმა ხელმძღვანელობამ ორი პოლიტიკური ток-შოუ დახურა. საზოგადოებრივ მაუწყებელში განვითარებული მოვლენები, ჟურნალისტების გათავისუფლების თვალსაზრისით თუ ток-შოუ, ორი ток-შოუს დახურვის თვალსაზრისით იყო მნიშვნელოვანი. ასევე იცით თქვენ, რომ ჩვენ უკვე მეორე თვე ხმარებით გიორგი ბარათაშვილის, საზოგადოებრივ მაუწყებლის ყოფილი გენერალურ დირექტორს სასამართლოში დავაში და 20 დეკემბერს გვექნება უკვე გადაწყვეტილება იქნება სასამართლოს მიერ მიღებული და მეიმედი მაქვს, რომ ეს ამ შემთხვევაშიც სასამართლო ჩვენ სარჩელს დააკმაყოფილებს. საია ხელისუფლებას აძლევს რეკომენდაციას უფრო მეტად ითანამშრომლოს მედიასთან და ასევე ოპერატიულად გამოიძიოს ჟურნალისტთა წინააღმდეგ ჩადენილი თითოეული დანაშაული.